მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. როგორი პიროვნება თქვენ ფიქრობთ სულ მასზე? როგორი პიროვნება რა აქვს გულში? მისი ინტერესი თქვენს მიმართ, რაც თქვენ არ იცით მის შესახებ და ამ დროს ტარო მიცის, ხო? აბა ვნახოთ, შევეკითხოთ, როგორი პიროვნება ის ადამიანი, ვისედაც თქვენ ფიქრობთ, ვისედაც თქვენ გეფიქრებათ. ეს ბოლო დღეები, ეს ბოლო პერიოდი. თქვენთვის გაიშლება კარტი და შეიძლება დავიხმარო ლენორმანიც. კარტი, რომელიც შედგება 4 მასტისაგან, შეგახსენებთ. ყვავი, ყვავის მასტი, რომელიც შეეფარდება ტაროს ხმლებს და მეტყველებს ემოციებზე, გრძნობებზე, სტრესული მდგომარეობა, დაძაბული მდგომარეობა, გვაძლევს აი ასეთ ინფორმაციას. შემდეგ კვერთხები, რომელიც კარტში არის წარმოჩენილი ჯვრების სახით. ჯვარი კარტში არის ცრემლები, შეიძლება იყოს ფული, საქმე, და რაც შეეხება ტაროსთან მიმართებაში, თუ როგორც ტარო ისე განმეხილავთ, მაშინ ეს არის კვერთხები, ოთხიანის კვერთხები, მიზნების მიღწევა. ტაროს მიხედვით მშვენიერი არკანია. შემდეგ გული. გული ეს არის ემოციები, რომანტიკული, სიყვარული, ფლირტი, ხო? სიყვარული, ფლირტი და ზოგადად ფიქრი, ემოციური ფიქრები სიყვარულის შესახებ. ტაროს მიხედვით ეს არის თასები. და ბოლო მასტი ეს არის აგური. კარტში აგური, ეს არის მონეტები. მონეტები დაკავშირებულია ფინანსებთან, ხოლო ტაროს მიხედვით ტაროსშიც მონეტებია, სხვათაშორის. ტაროსშიც მონეტებია და სხვათაშორის ეს არკანი ტაროში არის ღვთისმადლი, ღვთისმადლი, რომელიც წამოვა თქვენკენ კარგით. ეს ზოგადად გაგაცანით, ესე იგი ის 4 მასტი და მათი მნიშვნელობა. ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ, კიდევ გიმეორებთ პიროვნებაზე, ვისედაც ამ ბოლო დროს გეფიქრებათ, ეს პიროვნება შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში და გაინტერესებთ, რას ფიქრობს თქვენზე, მისი ინტერესი, მისი ფიქრები და აგრეთვე გაინტერესებთ ის, რაც თქვენ არ იცით ამ პიროვნებაზე. რა ინფორმაცია აქვს, ამას ვნახოთ. ჩვენი სანთელი ხრება და ავანთო. ტაროს უხდება სანთელი საერთოდ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს და თქვენს რჩეულზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, ვისედაც ფიქრობთ. აბა ვნახოთ, პიროვნება, ვისედაც ფიქრობთ თქვენ. პიროვნება, ვისედაც ფიქრობთ. აქ ჩანს პიროვნება. ცოტა არ იყოს ერთი წამით მესამე არკანსაც ამოვიღებ, რვიანის კვერთხები. იბატონო, რვიანის კვერთხები. პიროვნება რატო ჩანს თქვენთან მიმართებაში, რაღაც სევდიანი და ცოტა დეპრესიულ ჩაფიქრებულ მდგომარეობაში? აბა ნახოთ, რა იწვევს ამას თქვენთან მიმართებაშია ეს, რა იწვევს? აბა, შეყვარებული, ეს ადამიანი შეყვარებულია თქვენზე. დღეს ასე ჩანს ეს პიროვნება. დასევდიანებული, ფიქრიანი, შეიძლება ითქვას, აი უმოქმედო, ვერაფერს რო ვერ აკეთებს, ფიქრობს მხოლოდ თქვენზე. შემდეგ ნახოთ მისი ფიქრები თქვენს მიმართ. მისი ფიქრები თქვენს მიმართ, აი ნახეთ, თქვენთან დაკავშირებით. თქვენთან დაკავშირებით უნდა რომ იყოს ბედნიერი. თქვენთან ერთად თქვენ ჩანხართ როგორც დასაოჯახებელი. ეხლა შეიძლება მამაკაცებმა მიქრან, რომ რასულ ქალებს ვშლი.
იცით რა არის, ძირითადად უმრავლესობა არიან ქალები, ვისაც აინტერესებთ ტარო, თავიანთი ბედი. როგორ არა, თქვენ ხართ მამაკაცებო, მაგრამ უფრო აი უმეტესობა არის ქალბატონები. Შემდეგ ამ ჩაფიქრებული პიროვნების ინტერესი თქვენს მიმართ. ინტერესი თქვენს მიმართ. აქ ამოვიდა ოთხიანის თასები. ოთხიანის თასები. ეს ადამიანი არის ჩაფიქრებული. თითქოს როგორი სიტუაცია, იცი, რაღაცა გაბუტული ვით ჩანს, რაღაცა კონფლიქტი მოხდა თქვენ შორის. გაბუტული ჩანს თქვენი დაგარგვა, არ უნდა თქვენ ძვირფასი ხართ მისთვის. მაგრამ ისეთი გაბუტულია, რომ რა ვიცი, ამის ცრემლები აქვს მომდგარი თვალებზე. და იცით რა არის, დაბრუნება უნდა ამ ურთიერთობაში, აღდგენა უნდა ამ ურთიერთობის და რაღაც ისე შორიდან იყურება, რაღაც ისეთი უიმედოთ, რომ ვაი თუ აღარ მოხდეს ამ ურთიერთობის აღდგენა. მოდით ნახოთ მისი ნაბიჯები, ხო, გაინტერესებთ ალბათ. მისი ნაბიჯები თქვენკენ. მისი ნაბიჯები თქვენკენ. მინდა გითხრათ, რომ ადამიანი, რომლისთვისაც თქვენ ძალიან ძვირფასი ხართ, ნაბიჯის გადმოთქმას ვერ ბედავს. თუ თქვენ არ მიეცით, თუ თქვენ არაუნთეთ მწვანე. ძალიან უნდა ნაბიჯის გადმოთქმა. და ბავნახოთ თქვენგან წვანის ანთება, როგორ ჩანს, კი ბატონო, აი ნახეთ. თქვენს გენატრებათ, მაგრამ როგორი რაღაცა, იცი, თითქოს ჯით. რაღაცა აი თქვენც ნაწყენი ხართ, მაგრამ აი როგორი რაღაცა, იცი, თითქოს გამოცდას უტარებთ ამ პიროვნებას, რომ აი ესე რო იყო, ამიტომ შენ დაისაჯე და ამიტომ მე შენ გჯი. არ გინდათ ხო? არ გინდათ ასეთი სადამსჯელო ოპერაციები, იმიტომ რომ თქვენ ჩანხართ ერთად. ეს მოიაზრება ეს არგანი ოჯახის შექმნასთან, ერთად ყოფნასთან. იქნებ თქვენი ბედია, რატო უნდა გრათხელი? რატომ? ვნახოთ. ნახეთ დღის გზაზე, დღის გზაზე. აბა ვნახოთ ამ დღის გზაზე რა ჩანს. რვიანის მონეტები, დღის გზაზე რვიანის მონეტები, თქვენი შეხვედრა ჩანს, თქვენი მონდომება ჩანს, რომ განახდეს ეს ურთიერთობა. ლაპარაკი, საუბარი ჩანს თქვენს ურთიერთობაზე, თქვენ ორივეს შორის საუბარი ჩანს. აი ნახეთ ის პიროვნება ამოვიდა, დასაოჯახებელი პიროვნება. და ახლა მე მაინტერესებს, როგორ მოქმედებს თქვენი ენერგიები ამ პიროვნებაზე. იცით რა არის, ზოგი ვერ უძლებს ძლიერი ენერგეტიკის მატარებელ ადამიანთან ურთიერთობას. სუსტება, იფიტება. და მე მაინტერესებს ახლა თქვენი ენერგეტიკა, მაინტერესებს თქვენი. იქნებ თქვენ ვერ გიძლებთ ეს ჩაფიქრებულ პიროვნება. იქნებ ვერ გიძლებთ. აბა ვნახოთ თქვენი ენერგეტიკა როგორია. 1 2 3 თქვენი ენერგეტიკა გინდათ გაჩვენოთ? ძალიან ძლიერი დესტრუქციული ენერგეტიკა გაქვთ, უარყოფითად. უარყოფითი ენერგეტიკა ჩემოკარგო. ხომ არ იზრუნებდით თქვენს მენტალურად განვითარებაზე, თქვენს აზროვნებაზე? ფაქტიურად აქ ჩანს ენერგოვამპირი, მაპატიეთ, მაგრამ რაღაცა უნდა შეცვალოთ თქვენს აზროვნებაში, თქვენს მიდგომებში. აქ ჩანს რაღაცა აგრესია, დესტრუქციული ძალები, რასაც ვერ უძლებს თქვენი პარტნიორი. ვერ უძლებს და არა მარტო თქვენი პარტნიორი, საერთოდ ზოგადად ფლათ მსუბუქი ხასიათის არ ჩანხართ. ასატანი ხართ და გასატანი ხართ, გესმით? აი რომ იტყვან ხოლმე გაიტანა ადამიანიო, გესმით? აი ესეთი ხართ. ძალიან ძალიან უნდა უყვარდეთ ვიღაცას, რომ გაგიტანოთ. ხო ხვდებით რასთან დაკავშირებით ვამბობ ამ სიტყვას? გატანაზე. ხო, რომ შეძლოს მან გვერდით, თქვენს გვერდით ყოფნა, დესტრუქციული ენერგიები, დესტრუქციული ძალები. თქვენ არ გაწუხებთ ეს ძალები? მოდი ვნახოთ. აბა თქვენთან დაკავშირებით მე ძალიან მაინტერესებს. თქვენ ასეთ ენერგიებს ფლობთ, ხო? უარყოფით ენერგიებს.
შეიძლება ეს თქვენთან მიმართებაში კარგად მუშაობს, განსაკუთრებით ნახეთ ფინანსებთან დაკავშირებით. განსაკუთრებით ფინანსებთან დაკავშირებით თქვენ გაწყობთ ეს ენერგეტიკა. მაგრამ რაც შეეხება სიყვარულთან დაკავშირებით, შეიძლება სიყვარული დაღუპოს. აბა ვნახოთ, თქვენ და სიყვარული როგორ ხედავს? თქვენ და სიყვარული ცრემლი. სიყვარულთან დაკავშირებით თქვენ ამოგდით ცრემლი. ასეთი ენერგეტიკის ფონზე. საქმესთან დაკავშირებით პირიქით. ჩვენივრად გრძნობთ სას, ხედავთ? ფინანსებთან დაკავშირებით. აი ესეთი სიტუაცია. აი ნახეთ, ფინანსებთან დაკავშირებით გადასარევად მიგდით საქმე. ძალიან კარგად თანაც. მაგრამ სიყვარულს გიფუჭებთ ეს ხასიათი, გაითვალისწინეთ. თუ არ შეიცვლით მიდგომას, თქვენი აი ყველა ცდელობა, რომანტიული ცდელობა შეიძლება კრახით დასრულდეს. თქვენი აი ამ დესტრუქციული ენერგიების გამო, აი ამის გამო, ამ ორის გამო, ორივე ერთად ეს არის ფაქტიურად დამანგრეველი. თანაც ნახეთ, ტუზის ყვავი ამოტრიალებული. ეს კიდევ გაორმაგებულია. გაორმაგებულად დესტრუქციული ძალაა. ეხლა ვნახოთ ჩვენ მისი ენერგეტიკა. თქვენთან მიმართებაში ვნახოთ აბა, თქვენთან მიმართებაში მისი ენერგეტიკა. თქვენთან მიმართებაში მისი ენერგეტიკა, აბა ვნახოთ. ცრემლებში, დარდში იმყოფება ადამიანი. ნახეთ რა ნერვიულობაშია კაცი. დამისავად გახდეს, შეხედეთ. არ იცის როგორ მოიქცეს თქვენთან მიმართებაში, არადა უნდიხართ. მართლა უნდა თქვენთან ყოფნა. წინააღმდეგ შემთხვევაში ასეთ განცდებში არ იქნებოდა. რაღაცას ძალიან განიცდის თქვენთან დაშორებას, თუნდაც აი ეს მცირეხნიანი დაშორება იყოს, ძალიან განიცდის. ეხლა მე მაინტერესებს თქვენი შერიგების პერსპექტივა და რას მოგიტანთ თქვენ ორივე ცალცალკე. თქვენი შერიგების პერსპექტივა. აი აქ ამოდის ტუზის ჯვარი, მაგრამ ამოტრიალებულია ეს ტუზის ჯვარი, იმიტომ რომ ლტოლვა, რომელიც ჰქონდათ თქვენ ადრე, ის აღარ არის აი ისეთი. უფრო სწორად რაღაცა ტკივილმა, სულიერმა ტკივილმა ცოტა არ იყოს ეს შეასუსტა ეს ლტოლვა. ორი ადამიანის შეხვედრა, რომანტიული შეხვედრა, შვიდიანის თასები, ოცნების დონეზე. ეხლა ამ ეტაპზე ეს მხოლოდ რაღაცა ფიქრების დონეზეა, რომ თქვენ შეიძლება ერთმანეთს კიდევ შეხვდეთ ერთმანეთს. მოდით აბა ვნახოთ, ესე იგი მომავალში ვნახოთ. მომავალში, ნუ რაღაც აი მაგალითად ორ თვეში, ხო, ორი თვე შეყვარებული ადამიანი თუ ერთმანეთს არ ნახავს, ესენი ფაქტიურად უკვე აღარ უნდათ ერთმანეთი, ხო? ორი თვე რაღაცა ისეთი პერიოდია. შეყვარებულება როგორ უნდა გაძლონ ორი თვე ისე, რომ არ ნახონ ერთმანეთს? არ ვიცი, ვერ წარმომიდგენია. მაშინ ასეთ შეყვარებულებს ვერ დავარტყმები ნამდვილად. მოკაცრავად გადამივარდა კარტები. ხო, ეხლა შევეკითხოთ თქვენთან მიმართებაში როგორ მოქმედებს მისი ენერგეტიკა. ძალიან გაბრაზებთ. იცით რა არის? ძალიან გაბრაზებთ ეს ადამიანი. რატომ იცით? თქვენ მისგან ითხოვთ რაღაც მეტს. იძულებული ადამიანი რომ მოგატყუოთ, გესმით? იმიტომ რომ თქვენი დაგარგვა არ უნდა. ნახეთ ახლა როგორი სიტუაცია. თქვენი დაგარგვა რომ არ უნდა, თქვენს მოთხოვნებს ვერ კაჩავს ეს ადამიანი, გესმით? ვერ პასუხობს თქვენს მოთხოვნებს, ვერ აკმაყოფილებს. ამიტომ ის იძულებულია რომ მოგატყუოთ რაღაცა რაღაცეებში. აი აქ ჩანს პიროვნება.
და იცით, თქვენთვის ეს პიროვნება არის გამანერვიულებელი. რატომ იცით? თქვენ პატივმოყარე ხართ, როგორც ჩანს. და თქვენს ინტერესებს რო ვერ აკმაყოფილებს, კი არა, უფრო ზუსტად უნდა გითხრათ ახლა. თქვენს მოთხოვნებს, აი რაღაცა წინადადება უთხარით, ხო? აი ამას თუ არ შეასრულებს ისე, როგორც თქვენ გინდათ, მაშინ თქვენ უკვე იჭრებით, უკვე ბრაზდებით მასზე და უკვე აღარ გინდათ. და ამ ადამიანს არ უნდა თქვენი დაკარგვა. იძულებულია რომ იცრუოს, იძულებულია რომ მოიტყუოს. ხომ გესმით რაღაც? აი ესეთი რაღაცა. თუმცა არ უნდა ეს ტყუილები. ვნახოთ, აი ესეთი ენერგეტიკა, ესე იგი ის, როგორ მოქმედებს თქვენზე. და ამ დროს თქვენი რეაქცია. თქვენი რეაქცია არის ძალიან ხისტი. არის ძალიან ხისტი და მერე ნანობთ. მერე ნანობთ, ნახეთ, აქ ჩანს გული, ამოტრიალებული. მერე ნანობთ, შემოკარგო და მერე აი ცრემლებიც ჩანს, აქ შვიდიანის კვერთხები ჩანს, კონფლიქტი ჩანს, მაგრამ ეს ისეთი კონფლიქტი არ არის. მაგრამ თქვენ გაღიზიანებთ ეს კონფლიქტი. რაღაცნაირად თქვენ გონიათ, რომ როცა ორ ადამიანს ერთმანეთი უყვარს და როცა მამაკაცი არის თქვენთან, ამიტომ ყურმოჭრილი მონასავით უნდა იყოს თქვენი. გესმით რაღაცა? თქვენს უპირატესობას თითქოს წინა პლანზე აყენებთ უფრო მეტად. მოდით ვნახოთ, ალბათ თქვენი პატივმოყვარეობა რა ხდება აქ პატივმოყვარეობაში. თქვენ მართლაც ხართ პატივმოყვარე, ავადმყოფურად პატივმოყვარე. შეხედეთ, საკუთარი დგი თავი გიყვართ ავადმყოფურად. შვიდიანის ხმლები ამოვიდა ტაროს მიხედვით, ხოლო შვიდიანის ყვავები არის კარტში. თქვენი თავის მემართ ხართ ავადმყოფურად შეყვარებული. აი რაღაცა პატივმოყვარე, როგორ თუ იმან უნდა მომატყუოს და როგორ თუ იმან ასე უნდა გამიკეთოს. მოკლედ, თქვენი პიროვნება მოკლედ დავახასიათეთ და მოდით ახლა შევეკითხოთ თქვენი პოზიტიური მხარეებიც მაინტერესებს, იმიტომ რომ ადამიანს უარყოფით თვისებებთან ერთად დადებითიც გვაქვს, ხო? არც მე ვარ უნაკლო, მეც მაქვს უარყოფითი თვისებები და მეც მაქვს დადებითი. ცალსახად არ შეიძლება შევაფასოთ ადამიანი. აბა ვნახოთ თქვენი დადებითი თვისებები. როგორი ხართ ამ პიროვნების მიმართ? როცა კეთილი ხართ, მოდით ასე ვთქვათ. როცა კეთილი ხართ. როცა კეთილი ხართ, თქვენ ხართ ძალიან გულმოწყალე მის მიმართ. შეგიძლიათ ყველაფერი შეუსრულოთ. აი რაც არის წამახალისებელი რაღაცა, აი ფინანსურად დაეხმაროთ, ან რაღაცა ფინანსურად ხარში დაუდგეთ, ან რაღაცა აი სხვანაირად რაღაც, რომ ასე ამოვნოთ. გესმით? ასე ამოვნოთ ეს პიროვნება. აი დიახ, აი ესე მონეტები, რაღაც თითქოს მონეტებით ახდენთ მის манипуляციას. გესმით? რაღაც მონეტები ხო ხვდებით? ფულით გინდათ რომ დაიჭიროთ ეს პიროვნება და ჩაიჭიროთ. ეს არის ძალიან ცუდი ტაქტიკა სხვათა შორის. იმიტომ რომ ეს არის როგორი სიტუაცია, იცით, თქვენ თვითონ აგდებთ თქვენ ცხოვრებას და თქვენს თავს იმ რეჟიმში, როცა ადამიანს იჭერენ ხელში ფულის საშუალებით. ხომ გესმით? თქვენ თვითონ დააყენეთ ეს მექანიზმი. სხვას არავის არ დაუძალებია თქვენთვის. თქვენ უკარნახეთ თქვენ თავს, რომ აი ეს პიროვნება მოგწონთ და უნდა ჩაიჭიროთ ხელში ფულით. ფულით უნდა დააინტერესოთ. კი ბატონო, სიკეთე გაუკეთეთ. აბა ვნახოთ შემდეგ. მისი სიკეთეები თქვენს მიმართ ვნახოთ აბა. მისი სიკეთეები თქვენს მიმართ რა შეუძლია ამ პიროვნებას? 5-იანის თასები ამოვიდა, 5-იანის თასები. ნახეთ, აი აქ ჩანს ესეთი ტუზის მონეტა ჩანს. შემდეგ ამ ტუზის მონეტასთან დაკავშირებით ჩანს 5-იანის თასები. ეს არის ნაკლები სიყვარული.
ეს არ არის სიყვარული, მინდა გითხრათ. ეს არის მატერიალურ ინტერესებზე აგებული რაღაცა ურთიერთობა. ეს როგორი რაღაცა, იცით რომ აი ჯიუტ დათვს რომ წარამარა შაქრის ნატეხს რომ ჩაუგდებთ პირში და რომ დაწყნარდება და რომ დამშვიდება და ისევ წამოყვებათ ხო თქვენს ნებაზე. რაღაც ესეთი სიტუაციაა, გესმით? სხვას რას მოელით თქვენ ამ სიტუაციიდან, ასეთი ურთიერთობიდან? სხვას რას მოელით? ასეთი სიტუაცია, ასეთი მიდგომა თქვენ როგორ არა ქონდათ ბედნიერება ამ პიროვნებასთან, ნახეთ? რაღაცა გარკვეული ბედნიერება მიგიღწევიათ თქვენთან, თქვენ ორივეს, მაგრამ გაჩერებულია ეს ურთიერთობა. გაჩერებულია ერთ დონეზე ეს ბედნიერება, ურთიერთობა კი არა, ბედნიერება არის გაჩერებული, რომელსაც განვითარება არ აქვს ახლა ამ ეტაპზე. მოდით ახლა ვნახოთ, ჩვენ გვაინტერესებს პერსპექტივა, მისი ნაბიჯები, თქვენი ნაბიჯები, თქვენი შეხვედრა და თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. მისი ნაბიჯი თქვენკენ. ამ პიროვნებას უნდა ნაბიჯის გადმოდგმა, ახსოვს ბედნიერება თქვენთან და უზრუნველი ყოფნა, უზრუნველი ცხოვრება. მაგრამ რა არის იცი, ვერ გადაუწყვეტია რაკნას, გადმოდგას, არ გადმოდგას, გადმოდგას, არ გადმოდგას. აი, ჩანს ორიანის გაორება, გაორება პიროვნების, გესმით? აბა ვნახოთ თქვენი ნაბიჯები მის მიმართ. თქვენი ნაბიჯები მის მიმართ ვნახოთ. თქვენი ნაბიჯები ასეთია, თქვენი ნაბიჯი როგორც ასეთი ნაბიჯი არა, მაგრამ მოქმედება ჩანს. მოქმედება ჩანს ფრიად აგრესიული, ფრიად ფიცხი, რომელსაც შეუძლია საერთოდ დაუპოს ეს ურთიერთობა. დაიმახსოვრეთ, რომელსაც შეუძლია დაუპოს ეს ურთიერთობა საერთოდ. ასე იგი, თქვენ უნდა ან შებორკოთ თქვენი ხასიათი, ან უფრო რჩევას გაძლევთ მე. რჩევას გაძლევთ, უფრო მეტად პოზიტიური და მოსიყვარულე გახდეთ, გესმით? შეიძლება ახლა თქვენ თქვათ, რომ აი რაც მე სიყვარული ჩავდე და საკმარისია. მასი არ არის სიყვარულის ჩადე და არ ჩადე და ეს არ არის ფულის ჩადება და ეს არ არის რაღაცა ინვესტორული რაღაცა საქმიანობა. სიყვარულს ანდებენ და ან არა, ხო? ჩადეთ სიყვარული და ნუ მოითხოვთ ახლა რომ რაღაცნაირად მატერიალურად დაგიბრუნონ ეს სიყვარული. მოკლედ აქ ჩანს თქვენი სიფიცხე, საღამოს გზაზე თითქოს თქვენგან რაღაცა ისეთი კონფლიქტი ჩანს თქვენგან, რომელიც ძალიან დამღუპველად იმოქმედებს ამ ურთიერთობაზე. მისი რეაქცია ამაზე? მისი რეაქცია? სასწაული პირდაპირ ამას ქვია სიყვარული. მისი რეაქცია არის ესეთი, მოლოდინშია ეს პიროვნება. ისევ მიუხედავად იმისა, რომ თქვენგან მისი მისამართით ჩანს ძალიან ისეთი ნაბიჯები და სიუხეში, აი ნახეთ, კონფლიქტზე გადადიხართ, კონფლიქტი, აი ეს ხუთიანის ხმლები, ხუთის ხმლები. ენერგოვამპირული, თქვენ ქსიამოვნებთ ენერგოვამპირიზმი, ენერგოვამპირულ მდგომარეობაში ყოფნა, ქსიამოვნებთ. იცით რა არის, მე თქვენ კი არ გებრაზდებით. ჩვენ განვიხილეთ თქვენი პლუსებიც, მინუსებიც, შეგიძლიათ სიყვარულიც, მაგრამ პარალელურად ო როგორი ბრაზიანი ხართ, როგორი შურის მაძიებელი ხართ. მაგრამ მაინც სიყვარული შეგიძლიათ ძალიან, ძალიან შეგიძლიათ. და არ პატიობთ ადამიანს პატარა მცირე რაღაცასაც კი, გესმით? იმიტომ რომ იცით რომ თქვენ მასში დებთ დიდ სიყვარულს, თქვენ ხედავთ თქვენს გრძნობებს მის მიმართ, მე მესმის თქვენი, ძალიან კარგად მესმის. და აი ასეთი სიტუაცია გენაცვალე, მოკლედ და კონკრეტულად განვიხილეთ ჩვენ ორი ადამიანის ურთიერთობა. ძალიან ბევრს აღარ გავაგრძელებ, გაგვიგრძელდა საუბარი. და რო გაიშალა ასეთ თემაზე,
თქვენი ურთიერთობა, თქვენი ფიქრი კონკრეტულ პიროვნებაზე, რას ფიქრობს ეს ადამიანი, ვინ არის, რაც უნდა იცოდეთ მის შესახებ და არ იცით, და როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა. გმადლობთ, რომ მიყურეთ, გმადლობთ, რომ მისმინეთ და იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და აწკაპეთ ვიდეოს ქვემოთ და ალაიქეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ და ალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, დამირეკეთ შემდეგ ნომერზე 599 577 343. იმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო ან კარტი. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Ну, წარმოიდგინეთ, წინასწარ გეცოდინებათ უკვე, რა სიტუაციაში გაებათ, რა სიტუაციაში შეხვიდეთ, ან რა სიტუაციიდან გამოხვიდეთ. ესმით, რას მოგიტანთ ესა თუ ის სიტუაცია? რას მოგიტანთ ესა თუ ის ადამიანი? ესმით, აი ესეთ შეკითხვებზე თქვენ მიიღებთ პასუხებს და იქნებით გაფრთხილებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.